კუთხეში, აგე კამერა. არა, არა, ვერ. ნე, დიდკარგულა. პატარა დიდკარგულა. ო, აი მაგ არის კამერა რა. გილოცავთ, ჩემო კარგებო. ჩემოც. და მართლა გმირობის ტოლფასი რამ გააკეთებთ, იმიტომ რომ ასეთი, ასე ვთქვათ, მასალა, რომელიც ძალიან ჭყინტი იყო ჩემის აზრით, თქვენ აი ამ ასეთ ექსტრემალურ პირობებში გააკეთეთ ისე, რომ ჯერ ეს ერთი ყოფილვართ იქ და სავსე დარბაზი მე იქ ჩვენთან იყოს დაუშვათ, მაგრამ საერთოდ სავსე დარბაზი იშვიათად არის. ეს ძალიან დიდი საქმე გააკეთეთ და ყოჩახ მიხაილ ვანჩის ჩადებული, ეს გაი მასტერსონის დამსახურება, ქალბატონი ქეთის და ყველა იმ ადამიანის, ვინც მანდ არის. ბევრნი ხართ და აი ესე ვარშკაცებად გააკეთეთ, ნამდვილად გულით გილოცავთ, ძალიან მიხარია და ზოგჯერ ვნანობ კიდეც, რომ თქვენთან ერთად არა ვარ. მაგრამ მე საპატიო მიზეზიც არ მაქვს, მე ცოლს ვუვლი, სხვათა შორის ეს გიოს ეხება. დედიკოს ხო და მოვლა. ხო და თან მუშაობთ მე და გოგა. ჩემო საღამო გვეხმარებით. მართლა გულით მინდა მოგილოცო თითოეულ თქვენგანს მიულოცო ეს არაჩვეულებრივი წარმატება. მინდა გითხრათ, რომ აი ეს არაჩვეულებრივი ანსამბლი, რომელიც არაერთხელ აღინიშნა ალბათ მან და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ანსამბლურობას განსაკუთრებით მიაქცევდნენ ყურადღებას. ეს არის მთავარი რამ, რომ ერთი მთლიანი დასი განუყოფლად ტექნიკური პერსონალისა, შემოქმედებითი ჯგუფისა და ასე შემდეგ, ყველა ერთიანად არის წარმატებული და ეს არის ძალიან მაგარი რამ. ამიტომ გულით გილოცავთ, თითოეულ თქვენგანს ულოცავ ამ ვებერთელა წარმატებას. იმედი მაქვს, რომ აი ეს წარმატება იქნება ყველაზე ნაკლები თქვენს მომდევნო ცხოვრებაში და დიდ-დიდ წარმატებებში და ვებერთელა ასე ვთქვათ, გზაზე და ვისურვებდი, რომ დაბრუნდეთ ჯანმრთელები, შემართებულები, ძალიან მაგრად რა, იმიტომ რომ ამის მერე განსაკუთრებით დიდი პასუხისმგებლობაა ნებისმიერი სპექტაკლის თამაში, ეს ჩემი აზრია რა. გეთანხმები. მით უფრო ეს თეატრი თქვენ კიდევ ერთხელ გააჟღერეთ ამ არაჩვეულებრივ ფესტივალზე, იმედი მაქვს, რომ ეს არაერთხელ მოხდება, იმედი მაქვს, რომ მომავალ წლებშიც ეს დასი კიდევ არაჩვეულებრივი თემებით წარდგება ედინბურგის ფესტივალზე და ეს განსაკუთრებული წარმატება ჩვენთვისაც განსაკუთრებულია და ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, ასე რომ გილოცავთ გულით, ერთი სული გვაქვს, როდის ჩამობრძანდებით, გელოდებით და რა ვიცი, მიულოცეთ ერთმანეთს, რაც მთავარია, ერთმანეთს მიულოცეთ და იგრძენით რას ნიშნავს ერთად გაკეთებული საქმე. ეს არის ყველაზე მაგარი. რა ვიცი, კიდე რა შეიძლება ვთქვა? კიდე ბევრს კოცნით და გელოდებით. რა ვქნათ ეხლა? გიბ გურა. ტყუმ. გურა, თუ რა ვქნათ ეხლა? კაი, კაი. ქეთი. ქეთი. ქეთინო. ქეთინო. მაგრები, მაგრები. დან დინ დან დარარან.